Herald Tribune-ში ქართული სასამართლო სისტემის რეფორმირებას აკრიტიკებენ. იუსტიციის სახლები მარგალიტია, თუმცა მხოლოდ კაშკაშა მინის შენობებით, კრიალა მოსაცდელებითა და სენსორული კომპიუტერებით დემოკრატიას ვერ გაამყარებს, წერს ჟურნალისტი ჰეილი ედვარდსი. ამერიკული გამოცემის თანამშრომელი საკუთარ სტატიაში მშთაბეჭდილებებზე წერს, რომლებიც იუსტიციის სახლში სტუმრობისას მიიღო. ავტორის თქმით, ხელისუფლება სასამართლო სისტემის რეფორმირების პროცესში უსუსურად დამარცხდა. როგორ ხდება, რომ საქართველოს, რომელმაც მთლიანად შეცვალა საჯარო მომსახურება და იუსტიციის სახლების ისეთი ფლოტი აშენა, სადაც თანამშრომლების უნიფორმა და ავეჯი ერთფერშია გადაწყვეტილი, ამავე დროს ისეთი სასამართლო სისტემა აქვს, რომელსაც ბრალდებულთა 98%-ისთვის გამამტყუნებელი განაჩენი გამოაქვს, ნათქვამია Herald Tribune-ში გამოქვეყნებულ სტატიაში.